ვარ ბაბარე კახაძე 7 წლის. ვსწავლობ იუჯის სკოლაში. ჩემს საყვარელი საქმიანობაა ცეკვა და ხატვა. ცეკვაზე შევედი ახალად და ძალიან მომწონს. მე ვსწავლობ ქართულ ცეკვებს. ჯერ საყვარელი ცეკვა არ ამირჩევია, მაგრამ მალე ავარჩევ. მახსოვს პირველი დღე, რომ ცეკვაზე შევედი. საერთოდ არ ნერვიულობდი და ბავშვებს ვიცნობდი. ჯერ კონცერტი არ მქონია, მაგრამ ძალიან მინდა მქონდეს. ჩემიაც არ ვინერვიულობ და ძალიან კარგად ვიცეკვებ. ჯერ ჩემისაც ცეკვაული კაბა არ მაქვს, მაგრამ ძალიან მინდა მქონდეს. ჩემი ცეკვის კაბა ასეთი წარმომადგენია. ეს უნდა იყოს მოკლე და წითელი. ჩემი პირველი კონცერტი მინდა ჩატარდეს ბათუმში. იმიტომ ჩემ ბევრი ახლობელი დაესწრება. სანამ ცეკვაზე შევიდოდი, იქამდეც ძალიან მიყვარდა ცეკვა. კარგად სულის წავლე ცეკვას ჩემს კონცერტში ვიცეკვებ. ჩემ შვილებს დავარქვა ელენეს და სანდროს. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა. ხატვა ვისწავლე ჩემით. დავარ თვითნასწავლი ხატვარი. მე ვიცი გემების ხატვა, ხალხების ხატვა, თბილისის ხატვა. ძალიან მიყვარს მცხოვრები განსაკუთრებით ძაღლი. სოფელში მეც მყავს ძაღლი, რომელსაც ჰქვია ემილი. ერთ დღეს როგორ დავაჯექი და ამომახტა მგონი. მექსის მალე იყო თუმი იყო მეგარვიც. ჩემს საყვარელი ფერია იერსამნის ფერი. არ მიყვარს ვარდის ფერი. ვარდის ფერი იმიტომ არ მიყვარს, რომ ძალიან გოგოს ფერია. ხატვა დავიწყე, როცა ვიყავი 6 წლის. ჩემ ნახატები არ გამიყედია, მაგრამ გამიჩუქებია. მეც მიყვარს, რომ საჩუქრებს მჩუქრიან. ჩემი ოცნების საჩუქარია დიდი კოლექცია ნახატების. ძალიან მინდა, რომ ვიცოდე ზამთრის ხატვა. მე მირჩეულია ფუნჯებით ხატვა. ხატვაში ვარ ტივია გემების დახატვა. ართულია ვეფხვების დახატვა. გარეულ ცხოველთან სახლში მეყოლებოდა ირემი და ეზოში დავაბამბე. ვაჭმევდი სტაფილოებს და სალათებს. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებლები მყავს და კარგი კლასელები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ნია ფუტკარაძე. ყველაზე ჭკვიანია გუგა აბულაძე. ყველაზე ცელქა გიო აბულაძე. მე ვარ ყველაზე მჭერდე ლამაზი. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია მაია გორგილაძე. მაია მასწავლებელი იმიტომ მიყვარს, რომ ლამაზია, მხიარული და ტყვიანი. ჩემი სკოლის დირექტორი რო ვიყო, დასვენებას გავხდიდი 2 საათიანს. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვობაში მინდა და გამოვსულიყავი პრინცესა. ყვავილები ნამგავარ იასამანს. სახლში ცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, დედა, мама და ბებია ბაბუა. კიდე მინდა ორი ძმა ყავდეს და ერთი და. ჩემი ძმა არის 4 წლის და ქვია ანდრია. ანდრია არის მხიარული და საყვარელი და ნერვებს საერთოდ არ მიშლის. ჩემი აზრით ანდრია გაიზრდება გამოამეხანზე. მამიკო არის სასიამოვნო, მხიარული და სიმპათიური და ძალიან ბევრს მოთამაშება. დედიკო არის ლამაზი პრინცესა და სასიამოვნო და ჩემსავით პრანჭია. ბები არის თბილი და მხიარული და გემრია ხაჭაპურებს აცხობს. ბაბუა არის კვანტა სიმპათიური. ჩემი აზრით ვარ კარგი დუნის დიასახლე. საჭმელების გაკეთება ვიცი და დედას სახლის დალაგებაში ვეხმარები. და ვადუღებ ძალიან გებრიელ ყავას. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გაფრინდებოდი კოსმოსში. კოსმოსში გაფრინდებოდი ბაბუასთან ერთად და ჩემ ოჯახს დაურეკავდი სკაიპი. ბევრი ფული რომ მქონდეს, თელოსოფიას მოვივლედი. ჯერ წავიდოდი ბაკურიანში, მერე თბილისში და მერე მთაში. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან კარგი ხალხი ვცხოვრობთ. წინა მოლაწილემ დამტოვა ასეთი შეკითხვა. რომელი ქვეყნის დედოფალი ვიქნებოდი? მე ვიქნებოდი უკრაინის დედოფალი და უკრაინაში ომს შეწყვეტავდნენ. შემდეგ მონაწილეს ვტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელია მისი საყვარელი თამაში? მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია დახუჭვებანა. ჩემი აზრით, რომ დავიმალო 10 საათი ვერ მიპოვიან. ბედნიერება არის სკოლაში რომ დავდივარ. ვარ ბედნიერი ადამიანი. ეხა დიდი კვიცინე სიკედან. ხაი, ყურებს ხარო არ შემოიღე. თორე არ უჩერდგეს. მე მამიკა უფრო ძალიან მიყვარს და დედას გოგო ვარ.